გისმინეთ, რომ ქვეყანა სჭირდება დაწყებითი კლასების და საშუალო განათლებისთვის საჭირო მიმართულებით მასწავლებლები, პროფესიული მიმართულებით მასწავლებლებით, ასევე გაყიდვების და მარკეტინგის სპეციალისტები, ექიმები, ექთნები, მშენებლები, პროგრამისტები, ელექტროტექნიკოსები, დისტრიბუციის მენეჯერები. კობახიძე დღეს დღევანდელ შეხვედრაზე, სადაც შრომის ბაზრის კვლევა წარადგინა, ამტკიცებდა, რომ ამ პროფესიებზე არის დეფიციტი და უფრო მეტი სტუდენტი უნდა მიიღოს სწორედ ამ მიმართულებით სასწავლებლებმა, თუმცა კობახიძე ასევე ამტკიცებს, რომ ძალიან ბევრი იურისტი ხავს ქვეყანას, პოლიტოლოგი და არ სჭირდება ამ მიმართულებით ბევრი კადრის მიღება. კვალიფიკაციაც დაუწუნა კობახიძემ სასწავლებლებს მათ მიერ გამოშვებული სტუდენტების, ამბობს, რომ ბიზნესის ადმინისტრირებასთან დაკავშირებით შესაძლოა კადრების დეფიციტი და მეტობა არ იყოს, თუმცა მათი პროფესიული კვალიფიკაცია მოთხოვნებს ის, რაც დამსაქმებელს სჭირდება, არ აკმაყოფილებს. ჩვენმა სიღრმისეულმა კვლევამ გამოავლინა, რომ წელიწადში საშუალოდ გვჭირდება 678 იურისტი შესვლა შრომის ბაზარზე. ანუ მოთხოვნა არის 678 იურისტზე ყოველწლიურად, მაშინ როდესაც 3600 აბარებს იურიდიულზე და ამთავრებს 2050 დაახლოებით, ხო? ჩვენ პრაქტიკულად წირავდით სტუდენტებს იმისათვის, რომ ისინი გაივლიდნენ კონკრეტულ კურსს, მიიღებდნენ უმაღლესი განათლების დიპლომს და ვერასოდეს შეძლებდნენ საკუთარი დიპლომის შესაბამისად დასაქმებას. რაც ბუნებრივია სახელმწიფოს პასუხისმგებლობა. წარმოდგენილია მონაცემები, რომლებიც აჩვენებს იმას, რომელია დეფიციტით გამორჩეული მიმართულებები. აშკარად ჩანს, რომ პედაგოგიკა არის ერთ-ერთი ასეთი მიმართულება, სადაც გვყავს ნაკლები სტუდენტი, ვიდრე არის შრომის ბაზრის მოთხოვნა. საინჟინრო ტექნიკური მიმართულებებით არის უმეტეს შემთხვევაში დაფიქსირებული დეფიციტი. ეს ეხება მშენებლობას, ანუ გვჭირდება იმაზე მეტი მშენებელი, ვიდრე დღეს უმაღლესი განათლების სისტემა აწვდის შრომის ბაზარს. ქიმიური ტექნოლოგია და მეტალურგია, ენერგეტიკა, ტრანსპორტი ამ მიმართულებებითაც არის ნაკლებობა. საელექტრონო და სამიანო საქმე, სოციალური მუშაობა. ეს არის ის სფეროები, სადაც მკვეთრი დეფიციტი ფიქსირდება მიწოდების კუთხით. ეკონომიკაშიც გვაქვს სიჭარბე, რაც შეეხება ბიზნესის ადმინისტრირებას. აქ რეალურად დაბალანსებულია მონაცემები, თუმცა აქ სხვა პრობლემას ვაწყდებით. რეალურად იმის გამო, რომ კურსდამთავრებულთა კვალიფიკაციის დონე არ არის საკმარისად მაღალი, რეალურად შრომის ბაზარზე მაინც ფიქსირდება მკვეთრი დეფიციტი. სოციალური და პოლიტიკური მეცნიერებები. აქაც ფიქსირდება ძალიან მკვეთრი დისბალანსი. არის მოთხოვნადი სპეციალობა, ძალიან ბევრი ამთავრებს, თუმცა შრომის ბაზარზე არის დაახლოებით 5-ჯერ ნაკლები მოთხოვნა, ვიდრე გვაქვს კურსდამთავრებლები. ანუ შესაბამისად ჩვენ გვაქვს მონაცემები, რომლებიც გვეუბნება, რომ საჭიროა წესით 14400 სტუდენტის ჩარიცხვა უნივერსიტეტებში, მაგრამ ამ ფაქტორების გათვალისწინებით, რასაც საუბრობდი, საბოლოო ჯამში დაახლოებით 21300 სტუდენტზე გამოცხადდება მიღება, შესაბამისად 50%-ით ვაჭარბებთ იმ ოპტიმალურ მაჩვენებელს, რაც მოგვცა ჩვენ შრომის ბაზრის ანალიზმა, თუმცა ეტაპობრივად, რა თქმა უნდა ვიზრუნოთ სრულ დაახლოებაზე შრომის ბაზრის მოთხოვნებსა და სტუდენტების ჩარიცხვის მაჩვენებელს შორის. ასტროლინგვისტებსა და ასტროარქეოლოგების საჭიროებებთან დაკავშირებით დღეს შეხვედრაზე რექტორებს აღარ მოусმენიათ, მათ ვერ გაიგეს შრომის ბაზრის კვლევის დროს, რომელმა კომპანიამ დააფიქსირა, რომ მათ ასტროარქეოლოგი სჭირდებოდათ ან ასტროლინგვისტი და ჩვენ ვკითხეთ მაგალითად კერძო უნივერსიტეტის წარმომადგენლებს, მათ შორის ფიქრობენ თუ არა ამ მიმართულების მათ სასწავლებელში დანერგვაზე, რადგან როგორც ირკვევა შრომის ბაზრის კვლევა სახელმწიფოს უჩვენა, რომ სჭირდება ამ ორი მიმართულებით გარკვეული რაოდენობის სტუდენტები, რის გამოც ქუთაისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დაამატეს ეს პროფესია და ორივე მიმართულებაზე დაახლოებით 30 სტუდენტამდე აპირებენ მიღებას ამ მიმართულებით. დღეს რექტორები საუბრობდნენ, რომ მაგალითად მაშინ, როდესაც კობახიძე ამბობს, რომ ექიმების და ექთნების დეფიციტია, ამ შემთხვევაში სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის რექტორი ამბობს, რომ ამ ეტაპზე მსგავსი დეფიციტი ექთნების კუთხით არ დგას, თუმცა არის პრობლემა ვიწრო სპეციალობებზე.
ბიზნეს ადმინისტრირებით გამოშვებული კურსდამთავრებულების კვალიფიკაცია არ მოსწონს ირაკლი კობახიძეს. თქვენც უშვებთ ბიზნეს ადმინისტრატორად. ზოგი მოგწონს და ზოგი არ მოგწონს, რა თქმა უნდა. და სტუდენტთა 60% ფაკულტეტზე და სპეციალურზე ამთავრებს 60%, არ ამთავრებს 40%. ეს ხოლმე სწავლის ხარისხზე მიუთითებს. ანუ ვერ უშვებთ კვალიფიციურ კადრებს. თქვენი შეკითხვა მე მგონი პროვოკაციულია. კვალიფიციურ კადრებს არ უშვებდა სასწავლებელი, მაგალითად ბიზნეს ადმინისტრირების მიმართულებით. თქვენ არგუმენტი არ გქონიათ მასთან? არაკვალიფიციურ კადრებს უშვებთ? და შეგიძლიათ ნახოთ სახელმწიფო უწყებებში დასაქმებული ადამიანები, მათი ბიოგრაფიები და ნახავთ, რომ თითქმის 95% აქტიური სახელმწიფო უნივერსიტეტი დამთავრებული. თუმცა მაგ მიმართულებით სხვა უნივერსიტეტებსაც აქვს. არ შეიძლება საუნივერსიტეტო სისტემის ასე უნივერსიტეტის წარმომადგენლების გარეშე დაჭრა, შეცვლა და ეს იწევს მე ძალიან დიდ გაუგებრობებს, მაგალითად, არასაჭირო სპეციალობებზე მოთხოვნებს და საჭირო სპეციალობებზე არ მოთხოვს, ახლა აღარაფერს ვამბობ, თქვათ რაღაცა ფსევდომეცნიერებებზე და რაღაცა შარლატანობაზე. ამ ბაზრის კვლევაზე დაყრდნობით შესაძლებელია, რომ ახალგაზრდებს ურჩიო, რომ აი ამ პროფესიებში გვჭირდება უფრო მეტი სპეციალისტი განათლებული, უმაღლესი განათლების მქონე, ამ სპეციალობაში მოთხოვნა ნაკლებია. კარგულად ეს ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისთვის, რომ გზამკვლევი არის მათთვის, რომელი პროფესია აირჩიოს. სამეცნიერო პროფესიებში დღეს დეფიციტი ნამდვილად არ არის ზოგადად ექიმების რაოდენობაში. ექიმებზე თუ ვისაუბრებთ, მაგრამ აქ პრობლემა რაშია, რომ ვიწრო სპეციალობებში გვაქვს პრობლემა და ამაზე ვისაუბრეთ ჩვენ, რომ აუცილებელია სარეზიდენტო პროგრამებზე მუშაობა, სარეზიდენტო პროგრამების დახვეწაზე, სარეზიდენტო პროგრამების დაფინანსებაზე საუბარი. თქვენ ხომ არ დაინტერესდებით ასტროლინგვისტიკა და ასტროარქეოლოგია, რომ დანერგოთ თქვენს უნივერსიტეტში? ბაზრის კვლევა მაჩვენა და ქუთაისი იწყებს. ჩვენი გეგმა გვაქვს და რას დავინტერესდება. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ ბიზნეს ადმინისტრირებაზე კადრების გამოშვებით კვალიფიკაციური კადრები არ არიან. დღევანდელ შეხვედრაზე იმყოფებოდა ყველა იმ უნივერსიტეტის წარმომადგენელი, რომელსაც ფილიალი თბილისში აქვს, თუმცა რეგიონული უნივერსიტეტების წარმომადგენლები ამ შეხვედრაზე არ ყოფილან, არ იყვნენ არც ბათუმის, ქუთაისის, არც თელავის, ახალციხის უნივერსიტეტების წარმომადგენლები. მათ შორის არ დაგვინახავს სოხუმის უნივერსიტეტის რექტორიც, მის ნაცვლად ვინმე იმყოფებოდა თუ არა, ეს ჩვენთვის უცნობია.